გამარჯობა. გაზეთი ცნობის მრუცელი 1896 წლის ერთ-ერთ ნომერში წერდა: რკინის გზით მივდიოდი ბათუმიდან თბილისში. ლანჩხუთში ერთი გურული შემოვიდა ვაგონში. მოწყენილი ვიყავი და ლაპარაკი დავუწყე. ვკითხე, ვისი კაცი ხარ? ვისი და იესე გურიელის. დიდი იესე რომაა. რას აძლევს ჩემ ბატონს? აფერს. მაინც ერთ ურემ ღომს მოუცეხავ, მიუტან და კე წამოვალ სახლში. სხვა აფერი. კიდევ გემართება რამე? ერთი ურემი ხაპი მიუტან და კე წამოვალ სახლში. კიდევ აფერი. მაინც ბატონ შაში უყვარს. დაუხოცავ, გოუპუტავ, მიუტან და კე წამოვალ სახლში. სხვა აფერი. მაინც ბატონს კიბო უყვარს. დევიჭერ, მოუხარჩავ, მიუტან და კე წამოვალ სახლში. სხვა აფერი. მაინც კვირაში ერთჯერ ჩემი უფროსი შვილი წეიტანს საკრძალს, გოუთოხნის ბატონს, საღამოს მიუგდებს თოხს და კე წამოვალ სახლში. სხვა რამე გმართებს? ბატონს უფროსი ციცაი მიყავს აგერ. სხვა აფერი. მაინც კალანდას დავკლავ ღორს და წოუღებ ბატონს. კიდევ წოუღებ ბაცს, ინდოურს, ქათამს, ხალს, ვაჟს, ჯანჯუხას და კარგი, მაგრამ შენ თვითონ რაღა დაგრჩა? გურული ცოტა ხანს დაფიქრდა, რა დამრჩა და კომბოსტოს ხვიტი. აფერი.